აი, რა იყო გოგო, რა ჩამოგტირი სახე, შენი ქორწილია, ჩემი კი არა. აუ, აბა ბედნიერი რანაირად უნდა ვიყო რა, სეფაში ვზივარ იდიოტკასავით. მე იცა, პატარა ხანი და საღამოს გადაგსვამ VIP ადგილას. აუ, რა შტერი ბიჭი ხარ რა, სუფთა დებილი რა, ესო ვინ არის? მე ვაფშე სხვანაირი ქორწილი მინდოდა, ვაფშე სხვა საჭმელები მინდოდა, სხვა გარემო მინდოდა ჯერ ერთი რა. იქნებ რაღაც სხვანაირი რაღაცეები მინდოდა, ფლეშმობი მინდოდა ბოლოს და ბოლოს. სხვები არ ვიცი, მაგრამ ეგერ მუსიკას უყურებ, ეგერ კალისტოს. ხა. აცადეს სამ ჭიქას დალევს და მერე ნახე შენ ფლეშმობ. აუ, აი ჯერ რომელი საუკუნეა პროსტა რა, ხალიჩის ფონზე რატო უნდა ვიზრდეთ სიდე პატარძალი? არ თქვა გოგო, მაგი. ეგ ისტორიული ხალიჩაა. ჩემი დიდი ბაბუ ამაში იყო გახვეული, რომ მოკვდა. აი ჩემი ქორწილი ძალიან უკუღმარ არის რა, ვაფშე ყველაფერი რა, უკუღმართია ეს ქორწილი რა. აი იცი რა მინდოდა? სამსართულიანი ტორტი მინდოდა და ბეზე მომიტანეს მარტო. ჯაზი მინდოდა და დამკვრელები მომიყვანეს თავისი დოლგარმონით. რესტორანში მინდოდა ნორმალურად ქორწილი და სეფაში ვზივარ. ისეთი უკუღმა არის ჩემი ქორწილი, რომ საღამოს რო ამცდეს არც გამიკვირდება. ნო, დეიმშვიდე შენ მაგით თავი, დეიმშვიდე. აბა ბატონებო! აბა გელაცვალეთ, ბატონებო, უფალ დამბადას უსმენთ? აბა გაუმარჯოს ჩემი ნეფე დედოფალი მინდა დავლოცო. ამათი დღეგრძელობა იყოს. სიყვარული იყოს. გაგება აი ეს უმშვენიერესი ბედნიერება დღეს ყველამ გავიზიაროთ. აბა ნეფე დედოფალ გაუმარ გაგა ნეფე დედოფალ გაუმარჯოს! აბა გაუმარჯოს, აბა დავიდა. მადლობა. გაუმარჯოს ნეფე დედოფალს. ძალიან აი! მადლობა. ცეკვავს! ნეფე პატარძალი! აუ, რაც აბა ცეკვავს თქვენ გელაცვალეთ. არა, აუ, ცეკვავს ვერ გავიგე ვაფშე. რა თმინდა რა. გამო გოგო, ვიცეკვოთ, გამო. არ მინდა მე ეს ცეკვები. გამო თქვა გოგო, ვიცეკვოთ. არ მინდა მე. ადე ექი ეხლა ვიცეკვოთ, ტეხავ. მაცადე რა. ხალხთან ტეხავს. ადე ექი. არ მინდა რა ცეკვა რა ბოწები დაწვა. გოგო, სისხლია ხალხი, ვიყურე ჩვენს ეს. ვიცეკვებ, ხალხა, ვიცეკვებ, ვიცეკვებ. შეიცვი გოგო დროზე. გამოდი, გამოდი. არ მინდა რა ეს ცეკვა რა, არ მინდა რა. გაასწორე გოგო სახე. აჰაი! რას გაკეთებ იდიოტო? რა გინდა გოგო, ხარ შენ, რა მიქენი კაბანზე? რა დებილი ხარ რა, ვაფშე არ მინდა ცეკვა, დაეგდე რა. ათეიშე მუსიკა. კალისტო, მადლობა. ვინმე? რა იყო გოგო, რა გეწყინა რა? გამარჯობა ჩვილებო, გამარჯობა. ო! გამარჯობა. კი არ მაქვს საქორწილო საქმე, მარა ერთს დაგლოცავ და წავალ, მე მალე წავალ. გეიხარე, გეიხარე. ბოლშებო, გეიხარეთ. მოშენდით და მომრავდით. ქეროსანებით სადგურში მანანა მუშაობდა. იმან თქვა: ბედნიერება ეს ის მოუღებელი ციხეა, რომელსაც სიყვარული დღითი დღე უფრო მყარ გალავანს არტყამს. ხა. ანაირ ჭკვიან ქასახასანებით სადგურში უნდა იმუშავა, ეს არის სამართალი და ეს არის რამე ის საერთოდ. გეიხარეთ, შენ ეს შვილო რო დღლაზავ მაგ თვალებს, გიშლის ბერ თვალებს. შეირგე ეს ბედნიერი წუთები თუ არა? მიხვდები ცოტა ხანში რა ჯოჯოხეთში ჩამოყარით, ა? დარწმუნებული ვარ ბოშებო, რომ ჩემი აზრით ზეიდან გიყურებს ახლა და თქვენ ბედნიერებას იზიარებს. მე თუ რამე არსებობს ახლა, ჩემი აზრი აქ არ უნდა იზიარეს. რა არის ეს? ეხ ბიჭო, შენი წასვლის მერე აღარც ქორწილი მიხარია და აღარც კამპანია. დოუკარიკალე, დოუ. ადექ, ადექ, თამაზ ბიძია გლოცავს. გეიხარე თამაზ ბიძია, მადლობა. მადლობ. მადლობა თამაზ ბიძია, გეიხარე. მადლობა, მადლობა. გაგლოცა შვილო 6 7 შვილი 8. ნუ ნუ ვიცოლა ყოფილად, ნუ ვიცოლა, გაიხარე, მადლობა. მადლობ, ძალიან დიდი მადლობა. აბა ჩემი ძმაკაცი, თემური გლოცვა. მადლობა თემური ბიძია, მადლობა. ძალიან დიდი გეიხარე, მადლობა. გეიხარე. Thank you. ჯიგარი ხარ. ანეკ დედაჩემის სათესავები გლოცავ. აუ, რა. მადლობა ძალიან დიდი ყველას. ძალიან დიდი ჩემი მადლობა. ისეთი ხალი მომაწოდე ქალო რა. მადლობა. გეიხარე, გეიხარე. აი, შენ დებილი ხარ ბიჭო, რა გაკეთებ? ხარ, ბერა ხარ შენ ცოტა რა, ბერა ხარ რა. ბერა ხარ რა. რა იყო გოგო, გეწყინა? წულელი ეს და ეგდე რა. გეწყინა გოგო? ჭამე აგე კურდღლის მწვადი და გადაგივლის. ვაიმე, რისი მწვადი ვჭამო? კურდღლის მწვადი გოგო, ჭამე აგე. ვაიმე, თქვენ არა ადამიანებო, საცოდავი ფუმფულა კურდღელი დაკალით? ვაიმე, წუდება, წუდება, წუდებო. მე ისა წეღან ქათმის ბარკალი რო გაღერძე, იმან დედა გაგინა თუ რატო დაგწდა ამაზე გული? აუ, პროსტა არა, ვაფშე არ მინდა ხორცი, ლიმონადი დამისვი რა. ვაიმე, ვაიმე, თან რის ლიმონადს აქვს ცოდავი. აი, პროსტა. ბიჭო, რას აკეთებ შენ? წესია გოგო, ეგ დაგისხამ აგე. სად არის ჭიქა? ამიდალი, ჰა. არაფერი რა. ვაიმე, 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 ფეხებზე რაღაც მომედო. მე ვარ გოგო, რა რა გაშინე. ვაიმე, შენ ზემოთ მომედე და ფეხებზე მომედო თქო ფეხებზე? რაღაცა. ვაიმე. ჯეკა! წადი აქეთ! ჯეკა, წადი თუ აქეთ! გო ჯეკა, გო ჯეკა. წადი შენ წადი მეთქი! სად მაქვს ქორწილი პროსტა რატო გავჩერდი რა? აბა ბატონებო! ო! ვაიმე. თქვენ გელაცვალეთ. აბა წავიწიეთ წინ. აი ეხლა ჩემი ქალბატონი, ჩემი ულამაზესი. ვაიმე რას? მშობლები სადღეგრძელო მინდა დავლიო. მე მინდა ამ ულამაზესი წყვილის მშობლები ვადღეგრძელო. აბა გაიხარეთ სიცოცხლე. ქალბატონი ჟანეტა თუ შეიძლება, თუ რა ქვია? ზიგული. რა მნიშვნელობა აქვს ერთი ჩორტია რა, მთავარია უსახვალესი ქალბატონო დედამშობელში გენაცვალე, შენ გენა მოვიდა. გენაცვალე. მოვიდა. აი როგორ კარგი კაცო, შენ ეხლა მართლა რა. აი იცი ხო იცი, ჩემი დაიკოხა. შენ გენაცვალე რა. დე, რა ფერ ხარ დე? ჩემი შვილები. გაუმარჯოს! გაუმარჯოს შენ შვილებს რო არ ჩავეხუტო. რო არ მოვეფერო. ბოლომდე! რო არ მოვეფერო არა. გაჩა, მადლობა, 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 მადლობა. ასე მტერი დაგეცალოთ. გაიხარე. აი ცეკოთ ბოლომდე. გიერთები ბუბა ბიძია, გიერთები. დედა მომისმინე ახლა დედა, აწიე ფეხები რომ არ გაცივდე, თორე სიცივე და ლინტი და ის არ გამაგონო, მერე აღარ შეყავი ფეხები. ვაიმე, რას ამბობ? დენმა რო დამარტყავს, დენი დამარტყავს. დედა მომისმინე არ გაცივდე შენ დედა, თორე დენის დარტყმა იქნება მონაგონი, ჩემო მშვენიერო დედა. ხუთი კაკალი კბება ერთდროულად აღით, მეტი კი არა. რა დედი რა მე მიყვარხარ. თქვენ გენაცვალეთ შვილებო, ჭამეთ შვილო რამე. მე გენაცვალეთ, გენაცვალეთ მამა, მიდი. სტანგერი მოხვედი? ჩემო მძახალო. რა ცუდად რაღაცნაირად. აი ამ დედა. სოფელს რა ქვია? აა მადლობა რა გენაცვალეთ. ქვია ამ სოფელს მითხარი? ზემო ბროლიქეთი. ზემო ბროლიქეთი? დღეიდან ერქვევა ზემო წნეთი ან ზემო კკათი. რატო? ვაიმე, ჩემი პადრუგები რომ მკითხავენ შენი გოგო სად გათხოვე, რა უთხრა? ზემო ბროლიკეთში. ხო? ხო? აი ნუ ნერვიულობ ძახალო, მიდი დალოცე ერთი შვილებია. ერთი ბოკალი მომეცით, ვიტყვი რაღაცა დღე ბზალა. ეხლა არა, დედა. აი დედა ეხლა ხო. დაგლოცავ ჩემო გოგოშკა. სულ ქულ ყოფილიყავი და სულ სვით, მაგრამ აი პროსტო ერთი რამე ვერ გავიგე. ამ არარაობას რა პონტში გაყევით სალათ? დედა ეხლა. შენზე თქვა გოგო? არა, არა, დედა. აი ამ არსებას პროსტო აი ძალიან შოკში ვარ და ძალიან ჩვეულებრივად შეურაცხყოფილი ვარ და აი ძრემლებს ვერ ვიკავ. აუ დედა, კაი რა სავი ეხლა. აი ნუ იღვენთები გოგო. შენ გენაცვალე. ანერვიულ ახლა გოგოს რა შენ გენაცვალებს ძახალო. ვაიმე სად ვარ რა ცხოველებში ვარ საერთოდ. გუკა! გუკა, მოდი შენი და დალოცე, მოდი. მოდი. ვაიმე გუკა რა გჭირს? გუკა რა მოგივიდა? მოვდიოდი და ტალახში ჩამივარდა ფეხი. ტალახში? ხო, ფეხსაცმელი შიგნით ჩარჩა და მე რომ მომივიდა. არ ვიცი, მოსაჭრელია თუ მეშველება და. ინფექცია რო შეგიჭრეს გუკა. პედიკურები გავიკეთე. პედიკურები გავიკეთე, შეიძლება მართლა შემეჭეს ინფექცია და ტუბერკულოზი დამემართა. ტუბერკულოზი რო დაემართოს რა უნდა? ხო, დედა. ასტანეთში დავრეკო ხო. ისა. სოფლის ტალახის ინფექცია შეჭ. ალო. კაი, 1 1 2-ია. აუ ძალიან მძიმე პაციენტია და გამოუშვით ძალიან ჩქარა სასწრაფო რა მისამართი მითხარით. ზემო ბროლიკეთი ჭავჭავაძის ორი. რა ზემო ბროლიკეთი? აბა, რა ზემო კიკეთში გამოუშვით. აუ მაგ კი მოაგნებს ამან ღამ ახლა. აი მოდი არის წამოდი, წამოდი. აი ნუ გეშინია ბუკა. ბუკა არის ნერვიული. არის სტანგერი დაასწრე ბიჭო, არ უნდა დამოწმე ჩემი ბავშვები. თქვენ გაგიმარჯვებთ ჩემი დიგიტალია, დე? თქვენ გაგიმარჯვებთ, მაგრამ მარტო დასალევით ხო ვერ შემოვიფარგლები. ის სტანგერი ერთი კაი ცეკვა არ უნდა ვაჩუქოთ ბავშვებს. აუ კი. არა მე მეორეს მევიტეხავ ფეხს და მერე უფრო კაი გამომივა. რა კიდე შენ გიყვარს ვიღაცის ქორწილში ტლინკაობ და ყრიები, იდი იცეკვე მერე ერთი მიუძღვენი შენ შენ. სტანგერი. არ შემიძლია ქალო. მეტი გაუშვი მერე მუსიკა ხა ცეკვე, დე, აიღე ჩემი ხაზი, რა ვერ მიხმარ. ისმენ ცეტოვიჩ შალახო. დედა. კი ბატონო, წკინტაური ცეკვას ყველა არა და გასთიშავთ აპარატურას. დე, მიდი, აბა დე, დე, დე. აი რა უყარი? მარტო ვიცეკო სტანგერი. ცეკვა ყველა. ასე ვიცეკო სტანგერი. მოდი აცალე კაცო. მოდი ქალო, მოდი. ბრავო, დე, შე. დამიწირე თამარა! მიდი, დე, შე, შე. კაი, ქალო, კაი, საკმარისია. ბრავო, დე. გენაცვალე, გენაცვალე. რა ქნა, ჩემი ბავშვებისთვის რაც შემიძლია. ამათ ვენაცვალე მე. აი, დაბზადით, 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 შენ აი, გენაცვალე. დაბზადით, დაბზადით, შენ გადექი, ქალო, რომ მეიდი, აქ მე შენი ქორწილი კი არ არის, კაცო, გამოდი, მიწახედი ხარ. სტუმრები. ანუ, კეკვავ ამას თავში. სტანგერი ახლა მამის მერჯო სეფა არ იქით გახვრეტილი და წარე ჩამოდა წამოდი მივხნე შენ გენაცვალე ახლა, ხო გახვრეტილი სეფის გარდა არავინ არის აქ და საჯავრო გახვრეტილი მეტი. მე შენ არ მოწყები. სეფა დამიწვას, ვისაც აწვის მიაჭიროს აწვას, ხო ვიცი რა ვიცი, რა შემიძლია. მოდი აქ სურათი გადავიღოთ ბავშვებთან ერთ სურათს ხო უნდა დამჩეს კაცო. სურათი გადავიღოთ აბა არა. სურათი ნონა! ნონა, მოდი აგე, მოდი! ერთი სურათი ნონა, ერთი ნონას მოვიდე. ჩამოვჯდები რა კაცო, მოდი დედა, მოდი! აუ გავიჭყლიტე არ ჩან. მეფე პატარძალთან გადამიღე გოგო. ამ უსაყვარლესებთან. ეიღიმე გოგო, ნუ წუწუნე სურათში, ცუდი გამოხარ. მეფე პატარძალი გამომიჩინე. აუ არა გავიჭყლიტე რა უკვე ძალიან გავიჭყლიტე. აბა მეფე პატარძალთან ფოტო. კაი სურათებია. ნონა, მოდი! აი, ქალო, რას ებატიჟები? ოჯახური სურათი გადავიღოთ, კაცო. აუ რა კაია, კაია, გადავიღოთ, გადავიღოთ. მადლობა, მადლობა გენაცვალე, მადლობა. დაგიბეჭდავ მერე კარგი, ქალო, გადი, ქალო, მიხედე საქმეს, გადი, მიხედე საქმეს. შენ გეტაკა ცეცხლი შენ. ცეცხლი გატაკა და რა რა იყო, შვილო, შენ რატო ხარ შეწუხებული, რატო ჩამოგვტირი სახლი გამაგებია? აუ რა რატო ვერ გავიგე ქორწილში ვარ თუ დუქანში სადღაც და რა მუსიკებს უკრავენ ვაფშე? რა გინდა, შვილო, მითხარი და დავაკრებებ, რა მუსიკა გინდა, მამა? აუ რავი მე ჯაზი მინდა ან მაილს დევისი ან ჩიკორია. ჩიკორია და რიკ ტაფელა საიდან მევიტანო ახლა ამჯერად ქორწილში აქ და რამე კალე! რაღაცა ბავშვმა გისმინდაო, რა ქვიაო და ჩაამატე რაღაც ერთი ორი აკორდი კიდე მაგ აკარდიონს წელავს გახია შუაზე ისე მეტი რა ქნა თავის თავად ცხადია ჩიტოსძე. აუ ერთ წუთს დაუძახე რა მამუცია. ერთი მიაქცია ყურადღება. აუ ის რო გთხოვეთ რა ჩემი ქორწილისთვის ისწავლეთ თქო Coldplay-ს თქო. ის შვილი რაო? Coldplay სიმღერა. რა შვილო, რა Coldplay? Coldplay-ιο, მე რაც გეუნება ადამიანი. აა, კი, კი, გამახსენდა შვილი, გამახსენდა ეხლა ვიღიარებთ ხოლო შვილი. აბა ცეკვავს ყველა! მესამე აი. აი. ამას ვენაცვალე მე ჩემი გახატული ერთი განსხვავებული მომაწოდე რა, აი უკანდებს რა. განსხვავებული ეგა. მოდი ეს ხო, მოდი მომაწოდე. მოდი. ოპ, შენ განაცვალე რა. აბა ეხლა სიყვარული სადღეგრძელო მე მინდა დავლიო. ყველა ჩვენი აა ესა რა ქვია? ატაქსეთ. რადეცავით დღეს სიყვარულის მომსწრეა და აი სიყვარულს გაუმარჯოს. აბა თქვენ გენაცვალეთ იხარეთ ჯერ რო გასყდი ვიცა ხართ. აბა ე. ბოლომდე სულს ხავადა! ბოლომდე! მადლობა. შენ გენაცვალე. აუ შენ მიდი აუწი აუ! გაიხარეთ. აა გენაცვალე. მამა. აა ასე გენაცვალოს. მამიკო. ხო მამა. დაუძახე ახლა გოგოებს მე ეტყო ნაქანე წინ, იმიტომ რომ ის პატარძალი ბუკეტს ისვრის ახლა მიდი. აა გოგოებო და იგი მე ისა მომისმინე შვილო. არ გინდა ამის საიგულის სროლა და ბუკეტის ახლა რაც ქვია მაგას. რატო ვითო? არ ვი ამის ამბავი რო ვიცი კიდე თვითონ დეიჭერს და მე მშვიდად არ გათხოვდეს მამა და შეიჭირა ამა რაც საჭიროა უკვე და მოდი, ე მოდით გოგოებო მოდით მოდით. გადაგით ყველა. გათხოვის სურველია. მე უნდა დავიჭირო. აბა ერთი, ორი, მიდი. რა იყო დახო. აი ხა გაჩვენებ როგორ უნდა გათხოვდე უდაჩვენა. მე დედა რა მაშინ გენაცვალო შენ. არ მინდა, არა, სიდე დრო არ მინდა. დედა, დედა. აი ესე გილოცავ. გაგაცილებ ჩემ შენ გენაცვალე მე დამიყვარ ეიცე ეტო მე რა გაიგე? ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო სტუმრებო. ხა. ძვირფასო მოწვეულო ადამიანებო. დედოფალმა ისროლა გუფეტი, რაც იმას ნიშნავს, რომ ცოტა პირდაპირ უნდა გავშალოთ. ვიციქვოთ, ვიმხიარულოთ, ეს სიმღერა სრულდება დედოფლის პატივსაცემის მისაწღვნელად. გთხოვთ. მადლობა. ხალხატულა პატარა ძალი. კარგია, ხმა კარგია. მალე ისე გაგესუქოთ, ცხარა უღელმა თარგამეჩამა გასწიოს და ძვრა ვერ უღოს. 12 შვილი გეყოლონ, თვალხატულა და ფრთამალი, ცხოვრებაში სიტყვა მოღცემ, არწივი ვიც ამაღალი. დაუფინეთ, დაუფინეთ საპატარძელოს ხალიშა, ქალიშვილი არა ყოფილა, აქამდე სხვამ გაგლიჩა, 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 აქამდე სხვამ გაგლიჩა. აი, რა გიყო? ცხოვრებაში სიტყვა აბა ჩემო საყვარელო ხალხო, მე მინდა სილამაზის სადღეგრძელო დავლიო. ამ ორი ულამაზესი გვრიტის გამადობით, რომელიც დღეს ჩვენ ამ სუფრას აჩვენებს და ჩვენს სიტუაციას აჩვენებს. ამ ორი ულამაზესი ადამიანის გამადობით სილამაზეს გაუმარჯოს. როდესაც სილამაზე გეიხარე ლუღაბიზია გეიხარე. არის ჰარალო სილამაზე ქალბატონო. ბოლომდე ვიგა. ვერ გამლახე ბოლო შენ.